ჩვენ ვაპირებთ აღვადგინოთ უკრაინის სუვერენიტეტი საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენმა ჯარებმა შეძლეს მდინარე დნეპრის გადალახვა და მეორე ნაპირზე პოზიციების დაკავება და შენარჩუნება. Ასე ნაბიჯ გავათავისუფლებთ ყირიმს. გზის 70% გავლილია და კონტრშეტევა გრძელდება. ვიცით გამარჯობა როგორ მოვიპოვოთ. პრეზიდენტ ზელენსკი ზუსტი გეგმა აქვს. სხვადასხვა პრიორიტეტებს შორის თავდაცვითი ინდუსტრიის მშენებლობა და ჩვენს მიერვე წარმოებული იარაღის გამოყენება. მაგრამ ეს მოგვიანებით. ახლა იარაღი გვჭირდება. რუსეთის ფედერაცია საჰაერო უპირატესობას ფლობს. კრემლი კვლავ აწარმოებს შეიარაღებას, სანქციებისთვის თავის არიდებას. რუსულ არმიას აქვს ირანული დრონები და ჩრდილოეთ კორეული წარმოების ჭურვები. ჩვენ ასევე გვესაჭიროება საჰაერო თავდაცვის სისტემა.